საგანგებო გამოშვება. ნიკორასა და ლიბრეს დახლებზე უკონტროლოდ ვრცელდება ცნობილი იუთუბერის კაკოს ახალი და სამწუხაროდ ყველაზე გემრიელი ენერგეტიკული სასმელი დოპამინი. თუმცა დახლებიდან დოპამინის გასაქრობად აქტიურად მუშაობენ ბატონი რედიბულიას შესაბამისი სამსახურები. ჯერჯერობით კვლავ უცნობია, რატომ აკეთებს კაკო ამ ყველაფერს. რაღაც უგზავს საკმარის ენერგიას. აშკარად დოპამინი მჭირდება. Nice. დღეს ჩვენ გავიგებთ თუ რატომ აკეთებს კაკო ამ ყველაფერს და შეძლებს თუ არა დოპამინი Red Bull-ის დამარცხებას. შევაფასებთ პირველ რიგში გახსნის სტილს, რომელი ქილა უფრო კარგად გაიხსნება. ასევე შევაფასებთ შეფუთვას, შევაფასებთ გემოს, ფასს და საბოლოოდ ვნახოთ რა გამოვა. პირველ რიგში რაც ამ შეფუთვაში ძალიან მომწონს არის ფერი რა თქმა უნდა იდეალურია და ყველაზე მეტად საყვარლობა რაც არის მაიმუნი რომელსაც მისდევს კაკო და დარწმუნებული ვარ რომ აუცილებლად შეძლებს მაიმუნის დამარცხებას კაკო და აუცილებლად მჯერა რომ დაეწევა გამომწერებში და by human კაკო ეს წარწერა არის ყველაზე საყვარლობა. რაც შეეხება Red Bulls, უდაოდ მშვენიერი შეფუთვა აქვს რა. რაღაცნაირი აი ფერადი და რაღაცნაირი რა. შეფუთვაში დაუწერ Red Bulls დაუწერ 9 ქულას და დოპამინს 8 ქულას. მაპატიეთ, ეხლა შევამოწმოთ გახსნის სტილი, ხარისხი ესე ვთქვათ. რა სუნი ამოვარდა. არა. აშკარად დოპამინს უფრო სასიამოვნო ხმა ქონდა გახსნისას და რაც შეეხება Red Bulls, ბევრად უფრო რბილად გაიხსნა ესე ვთქვათ. მოდით დავაგემოვნოთ პირველ რიგში Red Bull-ი. და შემდგომ დოპამინი. გადავწყვიტე შემექმნა რაღაც განსაკუთრებული. აუ. ძალიან განსხვავებული გემო აქვს. ანუ ძალიან ავირიე. ჩემი აზრით ძალიან საყვარლობა იქნებოდა აი აქ Red Bulls ხო ახატია ხარი. ახატი არა, ამოჭრილია ხარის ფორმა და იგივე რო იყოს დოპამინზე, ოღონდ მაიმუნი რო იყოს ამოჭრილი. აი ძალიან მცირედი დეტალია, მაგრამ ძალიან საყვარლობა იქნებოდა ჩემი აზრით, რაც შეეხება გემოს. შედარებით უფრო ტკბილი გემო, მოტკბო გემო აქვს Red Bulls, ხოლო დოპამინს უფრო ესე ვთქვათ მომლაშო, მომჟაო გემო და ჩემი აზრით მე პირადად ენერგეტიკულში უფრო მომწონს სიმჟავე. ანუ Red Bulls უფრო რაღაცნაირი წყალ-წყალა გემო აქვს და დოპამინს რაც შეეხება არის მომჟავო და აი რაღაცნაირი ბოლოს ტოვებს ძალიან სასიამოვნო გემოს.
აი, ვეღარ გავიგე. სიმართლე გითხრათ, Red Bull-ი ჩემთვის Red Bull-ს აქვს ბევრად უფრო წყალწყალა და ლაითი გემო ვიდრე დოპამის. ამას მართლა არ ვამბობ, იმიტომ რომ ახალია, იმიტომ რომ ქართულია და იმიტომ რომ იუთუბერის გამოშვებულია. რეალურად ჩემი აზრით ფასშიც არის ძალიან დიდი სხვაობა. 250 მილilitrია ორივე და ჩემი აზრით დოპამის უფრო მისაღები გემო აქვს ჩემთვის. ხო რა. მე პირადად ძალიან ესე ვთქვათ ენერგეტიკულში სიმჟავის მოყვარული ვარ და უფრო ლაითი გემო აქვს Red Bull-ს და უფრო კარგი გემო აქვს დოპამის. რა საყვარლობა შეფუთვა აქ ხალხო, ანუ ვგიჟდები. ყველაზე მეტად პირველად რო შევამჩნიე ეს, კაკო რომ მაიმუს მისდევს, ეს იყო რაღაცა სასწაული. არ გაბედო დასკანერება. აუცილებლად გაბედეთ Dare to be stupid, გაბედეთ იყო ცულელი. აი, არ ვიცი მართლა წარმატებებს ვუსურვებ კაკოს ამ წამოწყებაში. ჩემი რჩევა იქნებოდა დოპამინის ყიდვას რო გადაწყვეთ, იმდენად დიდი ჰაიპია ამ ენერგეტიკულ სასმელზე, რომ ესე ვთქვათ, მაღაზიიდან ვერ გამოიტანთ ცივს. რაღაც ძალიან მეეჭვება, რომ ცივის დოპამინის გამოტანა შეძლოთ მაღაზიიდან, იმიტომ რომ იმდენად ხშირად იყიდება, ესე ვთქვათ, ყოველთვის გადავსებაში არიან თანამშრომლები რა, სულ ახალ-ახალს ალაგებენ და შესაბამისად გირჩევდით, რომ მოიტანოთ სახლში, ჩააცივოთ და მიირთვათ ცივად. ესე იგი, შეფუთვაში აჯობა Red Bull-მა, გახსნის ხარისხში აჯობა დოპამინმა, გემოშიც აჯობა დოპამინმა და რავი, სხვა ისეთი არაფერი. რაც შეეხება ფასს, მე პირადად Red Bull-ის ყიდვას ყოველთვის მირჩევნია ვიყიდო უფრო დაბალბიუჯეტური ენერგეტიკული სასმელი, იმიტომ რომ რეალურად არ ღირს ამაში ამხელა თანხის გადახდა, აქვს ძალიან ლაითი გემო. შესაბამისად დოპამის რაც შეეხება, გემოზე მომწონს, მაგრამ ფასში დავაკლებდი ქულას, იმიტომ რომ ფიქრობ ცოტა ძვირია. მესმის რომ ესე ვთქვათ, მარტივი არ არის ენერგეტიკულის დამზადება, ხარისხი, ფილიალებში ესე ვთქვათ, გაშვება ქსელურ მარკეტებში ძალიან დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული, მაგრამ რეალურად ამხელა თანხის გადახდა არ ღირს. კი, გასასინჯად დასაგემოვნებლად ერთჯერადად ყველა გადაიხდის ამ თანხას და ყველა დააგემოვნებს, მაგრამ რეალურად მე ვფიქრობ, რომ გავა დრო და ესე ვთქვათ, ქსელურ მაღაზიაში რომ შევა მომხმარებელი, რომელსაც უნდა ენერგეტიკული,
არც Red Bull-ს აიღებს, არც დოპამინს აიღებს რაღაცა დაბალფასიან ენერგეტიკულს. ასე რომ, რავი, ჩემი რჩევა იქნებოდა, რომ ფასის ამ ბავშვში ცოტა, ესე ვთქვათ, ბევრად უფრო მისაღები იქნებოდა ჩემთვის, რო ღირდეს ვთქვათ 2.50, მაქსიმუმ. ხო, მეტი არ უნდა ღირდეს. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ დოპამინის შეძენა შეძლებთ Libre-სა და Nikora სუპერმარკეტებში. ცივის ვერა, მაგრამ თბილს მაინც შეიძენთ. ცივი მართლა არ ამგონია სადმე რომ შეძლოთ ცივის შეძენა, ესე ვთქვათ. ვიდეოს დაამშვენებდა ეს ზუსტად ამ ქილის შეფუთვის ფერი მაისური რომ ეცვას წინ წარწერით დოპამინ, ხოლო უკან წარწერით DR2-ის თუფით. მაგრამ არა. ასევე ჩემს ერთგულ მაყურებლებს გთხოვთ, რომ თუ მოგეწონათ ვიდეო და თუ ფიქრობთ, რომ იმსახურებს სპონსორობას, დააკოპირეთ, დალინკეთ ვიდეო და დოპამინს Facebook ან Instagram გვერდზე ჩაუგდეთ. ჩემი ვიდეოს ლინკი წარწერით ეს ბიჭი იმსახურებს სპონსორობას. ეხლა კი დროებით.